და ყველა ფორმატში ხდება ამ აღმაშფოთებელი მოვლენის გაპროტესტება, რომელსაც სათავე სწორედ 2008 წელს ეხდა. ძალიან ცუდი მაგალითია მსოფლიოსთვის, რაც ხდება გუგუტი ანტკარში და გამოხატულება არის ან ნათელი იმისა, თუ რა წარმოადგენს რუსეთი და ცდილობს აი სწორედ იმ დროს, როდესაც ხედავს, რომ საზოგადოებაში მან შეუძლია დაპირისპირება გააღვივოს, სწორედ იმ მომენტებში აკეთებს ამ ბორდერიზაციის და ეგრეთ წოდებული ცოცა ოკუპაციის განსახორცებლად ქმედებს. ერთ-ერთი გზა ამ გამოსავალი გვაქვს, რომ მაქსიმალურად ყველა ფორმატში გავაპროტესტოთ ეს საკითხი და მაქსიმალურად დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების ინტერესები.